მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე ისევ დაგიბრუნდით მორიგი ვიდეოთი და დღევანდელ ეპიზოდში ვითამაშებთ GTA 5. დღეს ძალიან საინტერესო ვიდეო გელოდებათ, წინდა გეტყვით რატომ. დღეს ვაპირებ რომ GTA Online-ში ვიყიდო ყველაზე ნელი მანქანა და შევადა რომ ის ამ თამაში ყველაზე სწრაფ მანქანა. ეს არის ჩემი ერთ-ერთი საყვარელი მანქანა, თანამედროულად ძალიან მაგრად დადის, მაგრამ მანქანა რომელსაც ჩვენ შევიძენთ დარწმუნებული ვარ რომ ძალიან ცუდად ივლის. როგორც Google-მა გითხრა, ყველაზე ნელი მანქანა GTA Online-ში არის Volkswagen Beetle. კაი, ვიყიდოთ გადავათხლიშოთ 870000 სრულიად არაფერში. მანქანა უკვე შევიძინე, ეხლა მივდივარ გარაჟში, რათა ავიყვანო ეს მანქანა და წავიყვანო ეგრევე ბენის გარაჟში, იმიტომ რომ მართლა ერთი სული მაგოდეს გაჩვენებთ თუ როგორი შეიძლება გამოვიდეს ეს ყველაზე ნელი მანქანა GTA Online-ში. მოვედით ჩვენს სახლთან, ეხლა შევიდეთ სახლში ამ გარაჟში დავაყენე და მითხრა კიდევაც თამაშმა რომ შენი მანქანა, შენი შეკვეთილი მანქანა უკვე ჩამოვიდაო ეს განბაჟებაზე, ხო იცით ეს ძველ მანქანებზე მოემატა ფასები და ისდეთ ძმაო, ხო არ მეღადავები ეს გარაჟი სრულიად გამოტანილი მქონია მანქანებით. აი, აქ ჩათვალეთ ისეთი მანქანები მიყენია რა, აი გზაში რომ მოვიპარე და რომ დამევასა და რომ დავაყენე. აი მე ეგეთი მანქანები მყავს აქ. და ჩვენი დღევანდელი ვიდეოს გმირი Volkswagen Beetle VV Willy, ასე ვთქვათ. ბიჭო, ძალიან კლასიკურად და ლამაზად გამოიყურება ჩემი აზრით, თუ გაინტერესებთ. ხო არ მეღადავები, ბიჭო, სანამ გაზ ფეხს ჩავადგა, უბრალოდ მაინტერესებს რომ აი ეგ სადმე დავაყენო, რომ ვიზუალურად დაგათვალიერებინოთ ეს მანქანა. ანა წითელფერში გავაკეთეთ, იმიტომ რომ რავი, ზოგადად ყველა სტანდარტ მანქანას წითელფერში ვაკეთებ ხოლმე, როცა ვყიდულობ და მეორე ვცვლი. მაგრამ გეტყვით რომ ამ მანქანას წითელი ფერი ძალიან უხდება, ალბათ დამეთანხმებით თქვენს. თუ მეთანხმებით რომ ამ მანქანას წითელი ფერი უხდება, აუცილებლად თქვენ დაწერეთ კომენტარებში. აი, ეხა ჩვენ მოვნიშნოთ ბენის გარაჟი, ბენის გარაჟი თუ არ ვწდები ეს არის. აბა ჩავადგით. ხო არ მეღატავები ძმაო, რანელი რამია. მარა მოსახოვებში შედის იდი არა არ შედის იდეალურად ჟანდაბა. ანუ ხო ძალიან ნელი არის ეს მანქანა, ბაზარი არ არის, მარა ძალიან გადაობას ატარებელია. აი თითქოს უფრო მეტად გიტოვებს მანქანის შეგზნებას და უფრო ძიმე ჩანს მანქანა და ეგ ძალიან დიდი პლუსი არის. აი ჩემი აზრით, თუ გაინტერესებთ ახლა რაღაცა სუპერკარი რომ მომცედა, ეს ალბათ ამით უფრო ვივლი, იმიტომ რომ მე პიადაც უფრო ვერთობია მანქანის დარებით. შევიდეთ მოსახოვში, დრიფტი. მიდი. აცე. იმენა ეგრე უნდა ეძახო მანქანას, ეს გაზზე მიფეხის მიცემით არივლის. და ხო კიდევ ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალი მეგობრებო, სამი პედალი აქვს რა და ეგ არის ჩემთვის მანქანისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალი რა, იმიტომ რომ მე ზოგადად მექანიკის ძღოლი ვარ, ვინც არიცით რეალობაში და მექანიკით ჩუმახერობ ხოლმე კაცი. აბა ძმაო, ნახერ, ვაი რა ჩავარტყი ძმაო, გადავარდი ვალებში. მოვედით ბენის გარაჟთან, მოვედით არა, მოუგორდით იმე და რაღაცა საში ნელი სიჩქარე აქვს, ვერა საბოც ვერ ავითარებს ეს რაღაცა. აბა გამარჯობა ბატონო ბენი, რისი გაკეთება შეგძლიათ ამ მანქანაზე, ძალიან საინტერესოა. ანუ ვიზუალურად რომ ეს მანქანა ძალიან მაგრა ტუნინგდება, ეგ ვიცი, მაგრამ ეხა თუ ისეთი ძრავის აპგრეიდების გაკეთება შეგვიძლია, რომ ეს მანქანა ყველაზე სწრაფი გახდეს, აი არ ვიცი ძმაო. აი ეხლა არის ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალი, $980,000 ვიხდით, გადავიხადოთ ბაგის დედაც ვატირე 24 მილიონი მაგ დავაი. აი ხალ აბა რა გვაკ. What the hell man? ეს რა ჯანდაბა ხალხო. ბიჭო, ამას შეხედე რა ვიძე მოვიდა, ბიჭო. ანუ ეს არ უნდა გამეკეთებინა ძმაო. იმედა სტანდარტული მანქანიდან გადავედით ჰოტროდზე. ანუ ეს მანქანა აღარ არის იმენა. მანქანის STRIX მეგობრებო ოფიციალურად მოვჭით და ჩვენი Volkswagen Beetle, ყოველ შემთხვევაში რაც დარჩა Volkswagen Beetle-დან გამოვიდა აი ესეთი ხალხო. ანუ ამას შეხედეთ, პროსტა რამაგარ ვიძე დადგა ეს მანქანა. აი ეხა თუ სიმართლე გაინტერესოთ, რაღაცა ნოსტალგია დამრჩა მაინც წინა მანქანისგან, იმიტომ რომ წინა მანქანა ვიზუალურად ძალიან აში დამაჟრიალა ხალხო. ეს რა იყო ბიჭო, რა გააკეთეთ ამ მანქანამ თუ დაამუღამეთ? ორი წამით ხმას მოუსმინოთ რა მანამდე. ვაი მე მაყუჩებს შეხედეთ ბიჭო. ანუ მანქანა საოცარია, მანქანა საოცრებებს აკეთებს შეულებრი. აი ეხა მინდა რომ ცოტა ნელა გავიდე, ზადრით გავალ რომ ამ მანქანის მაქსიმალურ შესაძლებლობები ჯერ არ ვნახოთ, მინდა რომ გზაზე გავიდე და იქ დავტესტო ყველაზე ნელი მანქანა GTA Online-ში რას გააკეთებს. ჯერ ამ ინტერესებს ხვისაწევა თუ შეუძლია. What the hell man? ანუ ეს რა, ვაიმე რემს აკეთებს, ხო არ მეღადავები ძმაო? რა ხდება ბიჭო? ეს მანქანა არ არის ხალხო და რა ჩაიდგა? ხო არ მეღადავები ბიჭო? ეს არის ყველაზე ნელი მანქანა GTA Online-ში გაკეთების შემდეგ. ჰოლი დემი, მე რა
იმენა ჰოლი შიტ მენ ეს რა არის ბიჭო იმენა დაფრინავს აი პირდაპირ მიშველობით დაფრინავს დავი აქ პატარა სტანტი გვაქვს ეგ სტანტი განვახორციელოთ რაზეა საუბარი Down force gox zan nadi ai ui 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 vai ui vai ui podishi podishi ui me khu argadop karebi gaigo da ar mozra es turme namdvili ponti qopila Volkswagen ro gamdze karebebia ძალიან მინდა ეხლა რომ წავიდე აეროპორტზე და ამ მანქანის სიჩქარე დაუტესტო ანუ სიჩქარის დატესტვაში იმას გულისხმობ რომ ტოპ სპიდსაც ვნახავთ და აეროპორტის გზას რამდენ ხანში გაივლის მაგასაც აუცილებლად დაუტესტო იმიტომ რომ მართლა ძალიან მაინტერესებს დაუნფორსი გვაქვს ძალიან მაგარი იმიტომ რომ უზარმაზარი ვინგი გვადგას თავზე ანუ ჯერ ხო ეს სერფინგის დაფა დავადგი თავზე ეგე ერთი და მეორეც ერთი ეს დიდი სპოილერი რომელსაც ძალიან მაგარი დაუნფორსის შექმნა შეუძლია მანქანაზე. ანუ მანქანა დაკრულია იმენა მიწაზე. ფენის უნდა გენახათ მე ეს დაბალი ამორტიზაცია რომ დამეყენები და ამ მანქანის დაუნფორსი როგორი იქნებოდა. მიწაზე იქნებოდა გაწვენილი. ვა, სად მიჭრია ბიჭო გზებს ხო არ გადაობ. ფათე შორის წინა ეპიზოდი Need for Speed-ი რო გადავიღე, ანუ ძალიან ხშიად დავიწყავ Need for Speed-ის თამაში, იმიტომ რომ ვიზუალურად ძალიან მომეწონა ის თამაში და ანუ gameplay ძალიან მაგარი ქონდა და იმდენად მივეჩვიე და იმდენად დავამუღამებინა მანქანის დარება იმ Need for Speed-მა, რომ აქ უკვე ნადირი ვითვატარებ იმენა მანქანას. ერთადერთი პრობლემა, რაც შემამჩნია მანქანაზე, აი მართვის ნაწილში არის, რომ მოხევა უჭირს რა. თქო დანარჩენი ძმაო ძალიან სწრაფად დადის, აი ეს ვაი მე ჩემი სად გადახდა? ეი, უსგარ. უარ მეღადავები, რამ ხელაზე გადახდა ხალხო. მოკლედ მოვედით აეროპორტის ტრასაზე, ჩვენი სტარტინგ პოინტი იქნება აი ეს ადგილი და მართლა მინდა რომ დრო დავინიშნო თუ რა სიჩქარით შეძლებს ეს მანქანა დაფაროს აი ეს უზარმაზარი ტრეკი. ნახოთ ხალხო, რამდენად სწრაფად შეძლებს და სიჩქარესაც დავაკვირდეთ. მაგრამ სიჩქარეს დიდად ვერ ვხედავ, ავ ხედავ. რა სიჩქარეს განავითარებს ძალიან საინტერესო არის ეს მანქანა. ნახოთ 10 წამი უკვე გავიდა, რასაც მეუყურებ და 13.93 წამი თუ მილიწამი და მანქანა ავიდა 140 მილ საათზე, რაც მე მგონი ძალიან კაი არის, ხო? რაღაც 50-იანების, 60-იანის მანქანებისათვის. კაი, ახლა მინდა რომ წავიყვანო ეს მანქანა და დავაბრუნო გარაჟში და უკვე გადავიდეთ ნამდვილ საკითხზე. ეს არის ამ თამაშში ყველაზე სწრაფი მანქანის ყიდვა. ახლა ვეძებთ მანქანას სახელად პარიაჰი, იმიტომ რომ პარიაჰი არის ყველაზე სწრაფი მანქანა GTA Online-ში. როგორც Google-ი გვეუბნება, მე Google-ს ვენდობი ეგეთ რაღაცებში. და ეს არის მეგობრებო, ოცელოტ პარიაჰი, რომელიც ღირს წინა მანქანასთან შედარებით გაცილებით უფრო ძვირი. კონკრეტულად 1,420,000 დოლარი. ეს მანქანა შეუკეთო წითელი ფერის, დაწუნებული ვარო ეს მანქანა უფრო იაფი დამიჯდება, იმიტომ რომ რაღაც საოცარი თანხა აჯდება ამ მანქანის გაკეთება. ეხლა მივდივართ გარაჟისკენ, რადგან უკვე შეუკვეთე ჩვენი ოცელოტ პარიაჰი და ძალიან მალე გაიჩიტება ჩვენთან გარაჟი, ჩვენს მფლობელობაში და ძალიან მაინტერესებს ეს მანქანა რა სიჩქარეს განავითარებს, იმიტომ რომ ეს მანქანა ეხლა რითიც დავდივართ, ბითლი რაღაც საოცარ სიჩქარეებს ანვითარებს, მიუხედავად იმისა, რომ ყველაზე ნელი მანქანა არის GTA Online-ში. და გამდა და დიდად ღამე არ მევასება ხოლმე ვიდეოს გადაღება, იმიტომ რომ retention-ის ძალიან ცუდი არის, როცა ღამეთა. ბიჭო, რა ხდება? მეღადავები თქვა უბერავ. აუ, შენ თუ არ გადამოგიღო ეხა. გათქვი შენ ნაკავო შე. ბიჭო, ანუ ტიპი რემს ჩალიჩობს იმენა, იმას სად გადამომიჭრა გზა და გადამოვიდა, გაგიძუყნე, აა გაგძუყნე უკვე. ხო. ოდა ეგენი. კაი, დაუნურეთ საკითხს, ეს ჩვენი ოცელოტ პარიაჰი უკვე მოსული არის. ანუ მოდით ვაღიაროთ, რომ ვიზუალურად ეს მანქანა რაღაც უფრო ბიბზიდველი არის. ახლა მოდით მაგაზე შევთანხმდეთ. სხვადასხვა ეს მანქანა ძალიან გრძელია მიუხედავად იმისა, რომ სპორტული და ორკარიანი არის. რატო არ ვიცი. კაი, მაგას ამნიშნულობა აქვს. თავარი ისაა, რომ ეს მანქანა ყველაზე სტრაფი მანქანაა GTA Online-ში, რასაც აუ, ბოდიში, უნდა მეთქვა, რაღაც ვერ მიტოვეს მე თვი ყველაზე სტრაფი მანქანის შთაბეჭდილებას ხო, მაგრამ ჩავადგი და წაიღო იმენა. სად არის ახლა ჩვენი გარაჟი? ეს მანქანა ბენის გარაჟში არ კეთდება სამწუხაროდ. მოვედით ლოს სანტოს კოსტუმში და თა გავაკეთოთ ჩვენი პარიაჰი. ისე ძალიან მაგარ დისკებზე არის, ძმაო, მოდი ვაღიაროთ რა. ნგაი, ამ ახალ გაკეთება 160 დოლარი დაგვიჭდა. ოკეი, ნორმ. არაფერი ისეთი. ეგ არის ხალხო, ანუ ძალიან მარტივად გაკეთდა ეს მანქანა რა, იმ Volkswagen Beetle-ისგან განსხვავებით. ანუ კაი, წავიდეთ ახლა ეგრევე აეროპორტში, რომ ამ მანქანის სიჩქარეებით დაუტესტოთ. არ ვიცი ახლა რამდენ, არა, ეს უფრო სტრაფია ღმერთო. ეს უფრო სტრაფია, ვაიმე რას. რატო მიჭრეს ეს ხალხი ძმაო გზებს? ხო ხედავ, მოდიო რაწყვეტილი 200-ით და თავი დამანებე რა. პატრული მოგზდებს ხალხო. აბა, 100 ძახი ხა.
რისი გამქცევი ვარ მე, ჰა? აი რისი აეროპორტს მოუახლოვდით და ამ მანქანიდან ზუსტად იგივე რაღაცის გაკეთებას ვაპირებ, აი იმ ტრამპლინზე უნდა ავხდე. ოღონდ თუ დავინახე, ჯანდაბა. ვაიმე. ვაიმე. ვერ ვხედავ. ვერ ვხედავ მანქანას როგორ ეშვება. მეგონი შეადავშ ხო? კი, ყველაფერი კარგად. დაუდგეთ ისევ ზოლში ხალხო. გავარტოთ ისევ ტაიმერი და ნახოთ ეს მანქანა რამდენ ხანში შეძლებს და დაფაროს მე-4 მილი. ძალიან საინტერესოა მართლა. 1 2 3. აბა წავედით ხალხო. დავედით. 6 7 8. ვერ ასწრებს ხალხო. 11 12 13 და 55. სულ რაღაც 0.053 სწრაფად მოვიდა ეს მანქანა და ის იყო ყველაზე ნელი მანქანა GTA Online-ში და ეს არის ყველაზე სწრაფი მანქანა GTA Online-ში. უბრალოდ დაფიქრდით, რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს მანქანის აპგრეიდს. მანქანა გავააპგრეიდეთ და რაღაცა მინიმალური იყო განსხვავება და იმდენად მინიმალური იყო, რომ ეგ ნებისმიერ დროს შეიძლება შეიცვალოს და ის მანქანა უფრო სწრაფი იყოს. მოკლედ მეგობრებო, აი ამ ჩემი ანგარის და ლამაზი თვითმფრინავების ფონზე მინდა რომ დაგემშვიდობოთ. ძალიან დიდი მადლობა რომ გიყვეთ, აუცილებლად ახის გამოწერა და ვიდეოს დალაიქება არ დაგავიწყდეთ. მე კი როგორც ყოველთვის არ ვიცი შემდგომ როგორ ვიდეოში შეხვდებით. Adiós.